ჩრდილოატლანტიკური საბჭოს შეხვედრები გრძელდება, ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე დღეს პოლიტიკურ პარტიებს ხვდება. ქურდობა საოკუპაციო ხაზთან სკოლის შენობიდან დაუდგენელმა პირებმა კომპიუტერები მოიბარეს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტის მეორე დღე ბათუმში, ამჯერად ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ხვდება. დღის ბოლომდე კი დაგეგმილია ასევე შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთანაც. ნათია გოგსაძე ბათუმიდან გვერდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა გზავნილებით მივიდნენ დღეს პოლიტიკური პარტიების ლიდერები როს გოტმულერთან შეხვედრაზე. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის ვიზიტის მეორე დღე დაიწყო სწორედ ამ პოლიტიკური შეხვედრებით. ნატოს გენერალურ მდივანთან შესახვედრად და შიდა ვითარებაზე სასაუბრო თბილისიდან ჩამოვიდნენ ოპოზიციური პარტიის წევრები, ასევე პარლამენტის თავმჯდომარე უმრავლესობის წარმომადგენლები. ჩვენ დავინტერესდით თუ რა იქნება ის მთავარი თემები, რომელზეც ოპოზიციის წარმომადგენლები ისაუბრებენ ნატოს გენერალურ მდივანთან და საინტერესოა ისიც, რომ ეს არის ჩრდილოატლანტიკური საბჭო ამ შეხვედრას ესწრება ნატოს წევრი 29 ქვეყნის ელჩი და პლუს მაკედონია, ჩრდილოეთ მაკედონიაც ამასთანავე. როგორც სერგი კაპანაძემ შეხვედრის დაწყების წინ გითხრა, მათთვის მნიშვნელოვანია ნატოში ინტეგრაცია და ასევე ისიც და უსაფრთხოება ნატოს მხრიდან და ამ თემების განხილვა და ასევე ისიც თუ რას ფიქრობენ ჩვენი პარტნიორები მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებზე, შიდა დემოკრატიაზე და როგორ რეკომენდაციებს ადლევენ ისინი ხელისუფლებას. დღევანდელ შეხვედრას ასევე ესწრება პარლამენტიდან ირმა ინაშვილი, რომელიც ამბობს, რომ ჩამოვიდა ბათუმში იმისთვის, რომ ნატოს წევრი ქვეყნების ელჩებს თავად უთხრას, რომ საქართველოში თანდათან მატულობს ნატოს საწინააღმდეგო განწყობები. ჩვენი მთავარი გზავნილი ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთი შეხვედრები ტარდებათ საქართველოში. ჩვენი მთავარი გზავნილი იქნება, რომ საქართველოს ინტეგრაცია ნატოსთან უნდა დაჩქარდეს, უნდა გადავიდეს ახალ ეტაპზე და რომ ნატო უნდა იყოს უფრო აქტიური პარტნიორი ჩვენთან, სხვადასხვა თვალსაზრისით, როგორც უსაფრთხოების კუთხით, მათ შორის შავი უსაფრთხოების კონტექსტში, ისე დემოკრატიის მხარდაჭერის კუთხით. განსაკუთრებით ახლა, როდესაც მოდის საკმაოდ მძიმე საარჩევნო წელი. გუშინ პრემიერმა სხვათა შორის NDI-ის მონაცემები გაავრცელა, რომ ნატოს თითქოს და მხარს უჭერს ჩვენი მოსახლეობის 71%, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს ასე არ არის. განწყობები შეიცვალა. თუ ვინმეს ჩვენი მიღება უნდა და ნატოში გუშინ წინ მიგვიღებდა, მაგრამ დღეს უკვე არის ვითარება, რომელიც შემდეგი დასკვნის გამოტანის საფუძველს იძლევა. ნატო არის ჩვენთვის მიუღწევადი ამოცანა. ამაზე კაფიოდ საუბრობენ ამაზე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც. ჩვენ თავაზობთ საქართველოს ხელისუფლებასაც და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს დავიწყოთ მუშაობა სამხედრო მიუმხრობლობის მოდელზე. ირმა ინაშვილმა განაცხადა, რომ გაცილებით მშვიდ ვითარებაში ჩაივლის დღევანდელი შეხვედრა, ის არ აპირებს, რომ რაიმე ტიპის პროვოკაციები მოაწყოს ამჯერად და აცხადებს იმასაც, რომ უბრალოდ ფიქრობს, რომ უნდა გამოხატოს თავისი პოზიცია და გააცნოს აუცილებლად ნატოს წარმომადგენლებს, მით უმეტეს, რომ თავად შეხვედრის ფორმატი არის საკმაოდ სოლიდური და აკადემიური, რომელსაც ესწრებიან ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე როს გოტმულერი, არჩილ თალაკვაძე, პარლამენტის თავმჯდომარე. სწორედ მათ გახსნეს დღევანდელი შეხვედრა პოლიტიკურ სპექტრთან. ამ შეხვედრის დაწყების წინ ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ალიანსი ერთგული რჩება ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების და ასევე ალიანსი მუდმივად განიხილავს საქართველოს როგორც საიმედო პარტნიორს. შესაბამისად, საქართველოსგანაც მოითხოვს, რომ რეფორმირების გზაზე მან კომპრომისები არ დაუშვას. განცხადება გააკეთა ასევე არჩილ თალაკვაძემ და მან თქვა, რომ ოკუპაცია ერჩება საქართველოს ერთ-ერთ მთავარ პრობლემად. მოხარული ვარ აქ ყოფნით, რადგან თქვენი ქვეყნის ლიდერებთან ერთად განვიხილავ თუ როგორ გაიზარდა ნატო საქართველოს თანამშრომლობა. პატივი მაქვს შევხვდე პარლამენტის ლიდერებს იმისთვის, რომ მათ გავუზიარო ჩემი ხედვა საქართველოსთვის მნიშვნელოვან რეფორმებსა და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ჩვენ უკვე ვესტუმრეთ ბათუმის პორტს და შევაფასეთ საქართველოს საზღვაო ძალების შესაძლებლობები და მათი თანამშრომლობა ნატოსთან. ალიანსი უზრუნველყოფს საქართველოს პრაქტიკულ და პოლიტიკურ მხარდაჭერას, როგორც საშინაო, ასევე თავდაცვის სფეროებში. ქვეყანაში არის რეალური პროგრესი დემოკრატიისა და ეკონომიკის დარგში, თუმცა აუცილებელია გაგრძელდეს რეფორმების პროცესი, იმისთვის, რომ საქართველო მოემზადოს ალიანსში გაწევრიანებისთვის. დღემდე ჩვენთვის გამოწვევად რჩება ჩვენი ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია. ეს არ არის გაყინული კონფლიქტი, ეს არ არის პრობლემა, რომელიც უკვე მოხდა, ეს არის გამოწვევა, რომელიც
დღესაც არსებობს და რომელიც თავისი უარესის სახით გრძელდება დღემდე, რაც გულისხმობს ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების მძიმე დარღვევებს, გულისხმობს ჩვენი მოქალაქეების გატაცების შემთხვევებს, გულისხმობს სხვადასხვა საფრთხეებს, რაც მომდინარეობს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, მიუხედავად ამ გამოწვევებისა. ჩვენ განსაზღვრავთ ჩვენ მომავალს. რუსეთის ფედერაცია ვერ განსაზღვრავს საქართველოს მომავალს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენს პარტნიორებთან ერთად, დასავლეთთან ერთად საქართველო ქმნის თავის მომავალს და ქმნის მომენტს, როდესაც ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იქნება შესაძლებელი მშვიდობიანი გზით. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ დღეს დილით დაათვალიერა სანაპირო დაცვის ხომალდები. ამ ღონისძიებაზე ის იმყოფებოდა ვახტანგ გომელაურთან ერთად. შეეხება დღევანდელ დღის წესრიგს, როუზ გეტემოლერი დღის მეორე ნახევარში შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს. დაგეგმილია ერთობლივი პრესკონფერენცია, ამის შემდეგ კი უკვე ჩრდილოატლანტიკური საბჭო თავის მეხუთე ვიზიტს საქართველოში დაასრულებს. დელეგაციის გამგზავრება ბათუმიდანვე იგეგმება. ნათია გოგცაძე გვერდთვებოდა ბათუმიდან. მანამდე კი როზ გიოტმოლერმა და ნატოს დელეგაციის სხვა წევრებმა შინაგან საქმეთა მინისტრთან ერთად სანაპირო დაცვის ხომალდები დაათვალიერეს ბათუმის პორტში. მთავარმა არხმა ვახტანგ გომელაურს შეკითხვა გათავისუფლებული სპეცრაზმელების შესახებაც დაუსვა, თუმცა მინისტრს ამ საკითხზე საუბრის სურვილი არ აღმოაჩნდა და ბათუმის პორტიც უკომენტაროდ დატოვა. Adakh spetsrazmeli დაკავშირებით ხوار გაგვიკეთებთ კომენტარს სასამართლომ გაათავისუფლა ისინი და მინდა მამუკა ხაზარაძის კომენტარს ინფრასტრუქტურის მინისტრის კულინარიული შესაძლებლობების შესახებ ეკა ბესელია ეხმაურება. მისი თქმით, ხაზარაძის განცხადება გენდერული თვალსაზრისით ნამდვილად არ იყო კორექტული, თუმცა მაიაც ქიტიშვილს ეკა ბესელია ახსენებს პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებით შანტაჟის ისტორიას და ახსენებს იმასაც, რომ მაშინ მინისტრს დეპუტატის მიმართ სოლიდარობა არ გამოუხატავს. არ მიყვყმანია და არ შეუქმნია ჩემთვის შინაგანი ბარიერი იმ სრულად სამართლიან პროტესტს, რომელიც მე მაქვს ქალბატონის ქიტიშვილის გამონათქვამების და პოზიციის გამო, როგორც ქალის გამონათქვამის, ქალი პოლიტიკოსის მიმართ ის ვერანაირ ჩარჩოში და ვერანაირ ფარგლებში ვერ მოთავსდება, იმდენად ძიმე მოსასმენი იყო, მაგრამ იმის მიუხედავად, რომ მე მასზე აღარა მაქვს ნამდვილად დადებითი წარმოდგენა, მე გუშინ არ გამჭირვებია, მე თქვა, რომ ეს მიმართება თუ ეს კონტექსტი მიუხედავად იმისა, რომ ახსნა მოგვიანებით მამუკა ხაზარაძემ, რომ სხვა რამეს გულისხმობდა, მე არ მომეწონა. გუშინ ნახეთ ქართული ოცნების წარმომადგენლები, როგორ დაირაზმნენ ერთხმად და ერთხმად დაიწყეს დაგმობა ამის მაშინ, როდესაც იმის წინა დღეებში როდესაც ასეთივე სოლიდარობა უნდა გამოიჩინათ, გაუჭირდათ პოზიციის გამოხატვა. ეს არის ორმაგი სტანდარტი სამწუხაროდ, რითიც გამოირჩევა მართველი პარტია. დილიდან გაფიცულია თბილისის ონკოლოგიური საავადმყოფოს მედპერსონალი, ექიმები და ექნები თითქმის ნახევარწლიანი სახელმწიფო დავალიანების დაფარვას ითხოვენ. კლინიკას ბოლო წლებია სახელმწიფო მართავს და აფინანსებს, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დანიშნული მმართველები მიზერული ხელფასების დროულად გასტუმრებასაც, როგორც ჩანს, ვერ ახერხებენ. შემთხვევის ადგილზე იმყოფება გიგლა თუმანიშვილი, ჩვენი კორესპონდენტი ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიგლა, რამდენი თვეა რაც მედპერსონალს ხელფასი არ აუღია და რას პასუხობენ მათ ადმინისტრაციიდან? დიახ, მიშა, 7 თვეა ხელფასები არ აუღიათ ონკოლოგიურის ექიმებს და ეს იყო ბოლო ზღვარი, რის გამოც ისინი გამოვიდნენ გარეთ და საკუთარი გამაფრთხლებელი პროტესტი გამართეს ხელფასების მოთხოვნისთვის. თუმცა ხელფასების მოთხოვნა არის ერთი საკითხი, რომელსაც აყენებენ დღეს ექიმები. ისინი ამბობენ, რომ ძიმე პირობებში უწევთ მათ მუშაობა და სწორედ ამის გამო არ ყავთ პაციენტი იმ რაოდენობით, რომელიც უზრუნველყოფდა მათ სახელფასო დავალინებებსაც და სხვა შემოსავლებსაც. სწორედ ამის გამო ისინი ამბობენ და მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ მიაქციონ ყურადღება კლინიკას, გაუმჯობესდეს პირობები და რაც მთავარია, დარიგდეს დავალიანება სახელფასო, რომელიც 7 თვეა უკვე არ აუღიათ, ჯერ კიდევ მარტვისთვის ხელფასი აქვთ ასაღები და ისინი ამბობენ, რომ ძიმე სოციალურ პირობებში უწევთ ექიმების ნაწილს ყოფნა იმის გამო, რომ ელემენტარული გზის ფული აღარ აქვთ სამსახურში მოსასვლელად. სწორედ ამის გამო ისინი ამბობენ, რომ ეს იყო გამაფრთხილებელი საპროტესტო გაფიცვა, ისინი არ ამბობენ უარს პაციენტების მკურნალობაზე, ისინი კვლავ გააგრძელებენ ამ საქმიანობას, თუმცა მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ დროულად უზრუნველყონ დავალინებების გაცემა.
ხალხს არ აქვს სამსახურში მოსვლის თანხა. ბუნებრივია, 7 თვის ხელფასი არ აგვიღია, ანუ საუბარია მარტის ხელფასზე. სამინისტრო გვეუბნება, რომ ჩვენ ვამუშავებთ ივლისისთვის ხელფასს და რამდენად შეუსაბამოა, ხომ წარმოგიდგენიათ, რომ სამინისტრომ ივლისისთვის თანხა გადმორიცხოს და ჩვენ მარტის ხელფასი დაგვიფაროს. სახელმწიფოს აქვს ანუ 7 თვიანი დავალიანება ჩვენთვის, ამჯერად ფონდზე არის გადაცემული ჩვენი კლინიკა, ანუ რამდენიმე წლის წინ ზუსტად წელიწადს ვერ დაგისახელებთ, ეხლა მე არ ვიცი ეს წელიწადი ზუსტად და იმის შემდეგ მივდივართ ნგრევისკენ, იმიტომ რომ საყოველთაოდან არ მოდის აქ ბევრი პაციენტი, უკვე ყველა ცდილობს რომ რაღაც გზა მონახოს და ანუ ჩვენი პრობლემა არის, კარგი ხელფასიც გვინ, ეს ხელფასი არის უდაო, ეხლა ხალხს გზის ფული არ აქვს, ეხლა არის ხალხი, რომ ვერ მოდის სამსახურში ფიზიკურად. არაფერ დაპირებებს არ იძლევიან, ჯანდაცვა გვიბლოკავს ხელფასებს, მიზეზი არ ვიცით. ჯანდაცვას უნდა შეეკითხოთ, რატომ აქვთ დაგვიანებით ონკოლოგიურ ცენტრს ხელფასები დაგვიანებით. პრობლემა იქნებს ჯანდაცვაში ხელფასების თაობაზე. ფონდი იშვერს სამინისტროსკენ ხელს, სამინისტრო იშვერს ფონდისკენ ხელს და საქმე არაფერი არ კეთდება. კატასტროფიული მდგომარეობა არის. დავალიანებები აქვს ხელფასების სხვა საქმე არის. ეს მეორე საკითხი არის დავალიანება რო აქვს. მაგრამ აქ არის მთავარი რომ ვიღაცა მიხედო საქაურობას. ან მიხედონ, ან დახურონ. როდის მიიღებენ დავალიანებას 7 თვის ხელფასს ექიმებმა ჯერ დაზუსტებით არ იციან, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ კლინიკის დირექტორს, მან შეეცადა რომ ერთგვარი გამოსავალი ეპოვნა შექმნილი ვითარებიდან და გარკვეულწილად გაემართლებინა ის მდგომარეობა, რომელიც არის შექმნილი დღეს დავალიანებების მიმართულებით კლინიკაში. კლინიკის დირექტორი ამბობს, რომ ამ ეტაპისთვის ჯანდაცვის სამინისტრო ივნისისთვის ხელფასს ამუშავებს და ის ამბობს, რომ ვადებში ეტევა, თუმცა როგორ ეტევა ივნისისთვის ხელფასი სექტემბრის, ოქტომბრის დასაწყისში ვადებში ეს ამოუხსნელია. შეეხება ვითარებას, კლინიკის დირექტორი ამბობს, რომ ვითარება და ხელფასების დაგვიანება გამოიწვია იმან, რომ არ არის საკმარისი პაციენტების რაოდენობა იმ პირობებიდან გამომდინარე, რომელიც შექმნილია კლინიკაში. თუმცა საბოლოოდ ვერ ასახელებს თარიღს, თუ როდის მიიღებენ ექიმები მათ კუთვნილ ანაზღაურებას. ერთადერთი მან იცის, რომ უკვე მოლაპარაკებებია დაწყებული სახელმწიფოს და თანაინვესტირების ფონდ შორის, რომ იპოვოს ინვესტორი, რომელიც შეიძენს ან შემოვა მართვაში კლინიკაში. სამინისტროსა და საპარტნიორო ფონდ შორის და მთავრობის დონეზე რამდენადაც მე ვიცი, ოღონდ ახლა კიდევ ერთხელ ხას უსვამეთ ჩემი კომპეტენცია არ არის და მე ჩემთან ახლა დღის წესრიგი და შეხვედრები არ იგეგმება და არ ვიცი, მაგრამ ჩემი ინფორმაციით ეს შეხვედრები უკვე იმართება, მიდის მსჯელობა და ერთ-ერთი ხსნა ინვესტორი არის, ან რაიმე გლობალური გადაწყვეტა არის. დღეს სოციალურ მომსახურების სააგენტო ამუშავებს ჩვენი ივნისის თვის შესრულებას და შესაბამისად ეს ერთი მხრივ დადგენილების ფარგლებში ეტევა. ექიმები ჯერ ისევ რჩებიან კლინიკის ეზოში და საკუთარ მოთხოვნებს აყენებენ, თუმცა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ისინი გააგრძელებენ ახლა მუშაობას და შევლენ პაციენტებთან, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე პროცედურები აქვს ჩასატარებელი აქ მყოფი პაციენტებისთვის, თუმცა ისინი ამბობენ, რომ თუ კი არ მოხდება დროულად სახელმწიფო დავალიანებების გაცემა, მათი მხრიდან ისევ იქნება გარკვეული პროტესტი, როგორც დღეს იყო გამაფრთხილებელი საპროტესტო აქცია და გაფიცვა სახელმწიფოს მისამართით. გეგათუმანიშვილი საუბრობდა ონკოლოგიური კლინიკის პრობლემების შესახებ. ქურდობა საოკუპაციო ხაზთან დაუდგენელმა პირებმა სოფელ ფხვენისის საჯარო სკოლიდან კომპიუტერები წაიღეს. მოპარულია 6 პერსონალური კომპიუტერი და 1 ნეტბუქი. პედაგოგები ვარაუდობენ, რომ ქურდები შენობაში სკოლის უკანა ფანჯრებიდან შევიდნენ, სადაც სათვალთვალო კამერები არ იყო დამონტაჟებული. სკოლას ყავს დარაჯიც, თუმცა სად იყო ის ქურდობის დროს და როგორ გამოეპარა მას ეს ფაქტი უცნობია. დარაჯი მომხდარის შესახებ ჟურნალისტებთან არ საუბრობს. დილით რომ მოვედი და შევამოწმე, როგორც ყოველთვის დერბნებში შემოვიარე და დავინახე იქიდან, რომ პანჯარა ღია იყო, თორემ გავიარეთ კარები ჩვეულებრივ დაკეტილი არაფერი არ იყო. იქიდან დავინახე ყუთი, გარეთ ეგდო ცარიელი ყუთი და რომ შემოვედი და ვნახე, დამხვდა ფაქტი, რომ იყო 6 წაღებული, მოსწავლის 2 ბუკი იყო, გვიან გადმოცემული და პროგრამა უნდა ჩაეწერა აიც. 1 წაღებული იყო, რომელიც გახსნილი იყო და წინა დღეს მუშაობდა. IT 1, რომელიც გაუხსნელი ყუთი იყო, ის იყო წაღებული.
სათვალთვალო კამერებით აღჭურვილი სკოლა არის, მაგრამ არ არის სრულად აღჭურვილი. უკანა მხარე არ კონტროლდება. არასდროს არ მომხდარა ესეთი რა. გაუცებულები არიან მართლა რომ ბავშვებზე მოსული კომპიუტერები და რავი, მაგას ვერ წარმოიდგენდნენ რომ ბავშვებს მოპარავდა ვინმე. იყო დარაჯი თვითონაც გაუცებული. რატო იყავით მაგ დროს შენობაში, როდესაც ფუძდება მოხდა, ვერ გაიგე? მოგცემთ ვერანაირ კომენტარს. უთხარით დირექტორს და გელაპარაკეთ. მაგრამ ხო იმყოფებთ თქვენ დარაჯი ხართ და პასუხისგებელი პირი ხართ სკოლაში, რომ უსაფრთხოდ იყოს. მე მივეცი გამოძიებას. რა კითხვები ქონდა გამოძიებას? გეტყვით დირექტორი. გითხეთ მას. მე ვერაფერს ვერ გეტყვი. დილიდან ხმაურია ვარკეთილის მაჟორიტარი დეპუტატის ოფისთან. მოსახლეობა ერთ-ერთ სკვერში მიმდინარე უკანონო მშენებლობას აპროტესტებს. მოქალაქეები საკრებულოს მაჟორიტართან ქართული ოცნებიდან გიორგი დოხტურაშვილთან შეხვედრას ითხოვდნენ. იქვე იმყოფება ასევე საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატიც, რომლის თქმითაც სკვერში მშენებლობებს სწორედ ხელისუფლების წარმომადგენლები მფარველობენ. აქციის მონაწილეების თქმით უკანონო მშენებლობა კალაძემ საპრეზიდენტო არჩევნების წინ შეაჩერა, თუმცა ახლა ისევ განახლდა. თუ მერია არაფერს იღონებს, მოსახლეობა ამბობს, რომ კორპუსის დემონტაჟს საკუთარი ძალებით დაიწყებს. მშენებლობა დაწყებულია 2 წლის წინ. შესაბამისად იმ თავიდანვე მოთხოვნა, რომ მშენებლობა წარმოადგენდა საფნებართო გაიცა 2017 წელს, როდესაც მაშინ დედაქალაქის მერი კანდიდატიც კი არ ყოფილა კახი კალაძე. მოსახლეობის პროტესტის შემდეგ და მათ გაასაჩივრეს ეს გაცემული ნებართვა, მოხდა საკითხის გადახედვა. იურიდიულმა სამსახურმა გაცემის ნებართვაში იპოვა ხარვეზი, რაც გახდა იმის მიზეზი, რომ შევაჩერეთ უკვე 2018 წელს სამშენებლო ნებართვა. შემდგომ ამ კომპანიამ ეს ხარვეზი აღმოფხვრა და მოითხოვა ხელახლა ნებართვის გაცემა. 2017 წელს კახი კალაძემ აი ამ კონკრეტულ მისამართზე თქვა, რომ სკვერიაო აქო და აქო მშენებლობა არ შეიძლებაო და ნარმანიას გამოცემული ნებართვა ფაქტობრივად გააუქმა, იმიტომ რომ 2 წლის განმავლობაში აქ კორპუსის მშენებლობა იყო შეჩერებული. თუმცა 2018 წლის ნოემბერში თავადვე გამოსცა ახალი ნებართვა უკვე სკვერში რომ კორპუსი აშენდეს და დღეს უკვე აქ დაწყებულია მშენებლობა, რასაც რა თქმა უნდა ადგილობრივები აპროტესტებენ. კახი როცა ადამიანებს დაპირდება და მოქალაქეებს რომ სკვერში კორპუსებს აღარ ააშენებ, ეს უნდა შეასრულოს. გვიანობამდე გაგრძელდა რუსთავიორის ყოფილი თანამშრომლების ზაალ უდუმაშვილისა და გიორგი ლაფერაშვილის გამოკითხვა პროკურატურაში. მთავარ საგამოძიებო უწყებაში ისინი მოწმის სტატუსით გამოიკითხნენ იმ საქმეზე, რომელიც სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორსა და ინტერმედიას შორის გაფორმებულ კონტრაქტებს სწავლობს. ორივე მათგანს გამომძიებლებმა გაუთქმელობის ხელწერილზე მოაწერინეს ხელი, თუმცა მიმდინარე გამოძიებას ფორმულატივის ეთერში გასვლას უკავშირებს გიორგი ლაფერაშვილი, ამ ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის უფროსი. თავისუფალი მედიისა და ოპონენტების დევნაზე საუბრობს ზაალ უდუმაშვილი. კითხვები შეეხებოდა ძირითადად რუსთავიორის საქმიანობას, ჩემს კომპეტენციის ფარგლებში, რასაც მე ვიყავი პასუხისმგებელი რუსთავიორში, შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად გავეცი პასუხი. დანარჩენი ნახოთ, თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა რა კითხვები დაისვა, მე რა პასუხი გავეცი, ზოგადად ეს საქმე მთლიანად საერთოდ არანაირ კავშირში არ არის არც სამართალთან, არც ძიებასთან და არაფერთან, ეს არის მთლიანად პოლიტიკური დევნის შესახებ მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც წარმატებით ახორციელებენ და ასე არის, გასაგებია ყველაფერი, დავალება მიღებულია უნდა შეასრულონ, მაგრამ ჩვენც ვიცით როგორ უნდა ვიბრძოლოთ, როგორ უნდა ვიომოთ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრძოლას ძალიან მალე მივიყვანთ ბოლომდე და ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს არის პოლიტიკური დევნის მსხვერპლი, ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, სწორედ ის ადამიანები ძალიან მალე დაასრულებენ ამ რეჟიმს ამ ქვეყანაში. 805 მილიონი ლარი იზარალა 6-მა სახელმწიფო კომპანიამ ბოლო 1 წლის განმავლობაში. რეკორდსმენი კი საქართველოს რკინიგზა აღმოჩნდა. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან კი ამ საწარმოების ზარალი 3 მილიარდ ლარს აღწევს. ნაციონალური მოძრაობის წევრი ოთარ სირაძე სახელმწიფო საწარმოების წამგებიანობას პირდაპირ უკავშირებს ხელისუფლების კორუფციულ ინტერესებს და ბიძინა ივანიშვილის კლანს. მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში საქართველოს რკინიგზა წარმოადგენდა ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და მომგებიან სახელმწიფო საწარმოს, არ არსებობდა არც ერთი წელიწადი, როცა იმ პერიოდში რკინიგზას ზარალი დაესრულებინა. წელი პირიქით ეს მოგება იყო მუდმივად მზარდი და საერთო ჯამში შეადგინა 585 მილიონი ლარი. რა მივიღეთ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 7 წლის თავზე, პრაქტიკულად რკინიგზა გაკოტრების პირასაა. მიზეზი კი ამისა არის ის, რომ რკინიგზა იმართება ივანიშვილის კლანის, კონკრეტულად უჩა მამაცაშვილის მიერ არაფორმალურად და კორუფციული გარიგებებით.
20 ივნისის მოვლენები იყო ქაჯობა. აცხადებს გავრილოვის მთავარი მასპინძელი საქართველოში ზაქარია ხუცნაშვილი. მისი თქმით, 100 დღის შემდეგ სიმართლის თქმის დრო დადგა და ამტკიცებს, რომ გავრილოვი აფხაზეთში არ იბრძოდა და რომ ეს ინფორმაცია ჟურნალისტებმა მოიგონეს. მისივე თქმით, მართლმადიდებელ დეპუტატთა ასამბლეა უმნიშვნელოვანესი ღონისძიება იყო საქართველოსთვის, რომელიც უპასუხისმგებლო ოპოზიციამ და რუსთავი ორმა ვითარების დასაძაბად გამოიყენეს. ის რაც 20 ივნისს მოხდა, მე ამას ქაჯობა უწოდებდი. მოგეხსენებათ, ამას ქაჯობა უწოდებდი, იმიტომ რომ როცა შეგიძლია გამოიყენო და ერთ-ერთი ინსტრუმენტი გახსნა საერთაშორისო დიპლომატია და საერთაშორისო ფორუმები საქართველოს ეროვნულ ინტერესების გასტანად და იმას ნაცვლად გამოყენებისა არ ბერ, ეს ქაჯობაა ჩემი აზრით და მე მიუხედავთ იმისა, რომ სულ მარტო დავრჩე საკუთარი ცინდის წინაშე, ამას ამ პოზიციას არ შეიძლება. მედიის საშუალების ზოგიერთი წარმომადგენელი ამას იყენებდა პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. რატომ მეგობრებო, ვინ წაიკითხავთ ჩემს სტატიას სიმართლეს, თქვენ ნახავთ 4 ფაქტს არის დაგირიგდა თუ არა პრესრელიზი, 4 ფაქტს, რომელი ფაქტებიც ნათელს ხდის მათ პოლიტიკურ მიზნებს, რომ იცოდნენ რა სტრაგული სასამართლო გაწყვეტილება, რომ რუსთავი ორს დაუბრუნდა კანონიერ ფლობელს, წავიდნენ ისინი ვა-ბანკზე. რომ კარგავდნენ მთავარი პროპაგანდის ინსტრუმენტს და აქედან გამომდინარე წავიდნენ ყველაფერს დაწყებული იმით, რომ პარლამენტის штурმი განახორციელეს 20 ივნისის ღამეს, დამთავრებული იმით, რომ საზოგადოების პროვოცირებით შეეცადნენ აგრესია თავად რუსთავი ორის წინააღმდეგ გამოეწვიათ, რომ ქართულ ხალხს დაერბია რუსთავი ორი და სოფლიო თანამეგობრობის თვალში ისინი ცხვეპლი გამოჩენდნენ. ადვოკატ ნაირა ოტიაშვილს 1000 ლარიანი გირაო შეეფარდა, თუმცა დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ ბრალდებები აბსურდულია და მიმდინარე პროცესი არის ადვოკატთა კორპუსის დისკრედიტაციის და დაშინების მცდელობა. ოტიაშვილის დაცვა გირაოს შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო ინსტანციაში გაასაჩივრებს. გამოძიება ადვოკატს ცრუ დასმენას ედავება. ვერ გაბედა მოსამართლემ თავისივე განჩინება გაეუქმებინა. დღეს საქართველოში მართლმსაჯულება არ არსებობს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ხდება თლიანად ადვოკატთა კორპუსის მიმართ დევნა. ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას ბოლომდე და ეს ბრძოლა იქნება როგორც აქ სასამართლოში, ესე რომ ვთქვათ, სამართლებრივი, ასევე იქნება ეს ბრძოლა გარეთ გულისხმობ შესაძლებელი აქციები და სხვადასხვა კანონით გათვალისწინებული ქმედებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ესე დარჩება და ესე ვთქვათ, გაუვათ თავისი დიდი ალბათობით წახალისდება ადვოკატთა დევნა. სასამართლომ სრულად გაიზირა ბრალდების მხარის პოზიცია აღკვეთი ღონისძიების შეფარდების შესახებ, არ გაიზირა აღკვეთი ღონისძიების გირაოს ნაწილში და შეუფარდა 1000 ლარი, თუმცა ასევე გაითვალისწინა სრულად ბრალდებულების მიერ საზღვრის კეთასთან დაკავშირებით დამატებითი ღონისძიება. დღეს მდგომარეობით სისხლის სამართლის საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. დაუწყოეთის ახალი ამბები კურტ ვოკერი კონგრესში მოწმის სტატუსით გამოკითხვაზე მივიდა. ნატოს ყოფილი ელჩი იმპიჩმენტის პროცედურის ფარგლებში კონგრესმენების შეკითხვებს უპასუხებს. ვოკერმა უკრაინაში სპეციალური წარმომადგენლის თანამდებობა წინა კვირას დატოვა. შეგახსენებთ, ამერიკის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხის გააქტიურება 25 ივლისს ტრამპის ზელენსკის სკანდალურ სატელეფონო საუბარს მოჰყვა. სასტიკი მკვლელობა პარიზის პოლიციაში მამაკაცი დანით სამართალდამცველებს თავს დაესხა. ინციდენტის შედეგად მოკლულია 4 პოლიციელი, მათ შორის 1 ქალია. თავდამსხმელის ლიკვიდაცია მალევე მოხერხდა. შემთხვევის ადგილზე ის პოლიციის დეპარტამენტის IT განყოფილების თანამშრომელი აღმოჩნდა. მკვლელობის მოტივი ამ დრომდე უცნობია. 27 ადამიანი დაიღუპა ერაყის უსაფრთხოების ძალებისა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის მომხდარი შეტაკების შედეგად. გავრცელებული ინფორმაციით დაშავებულებს შორის არის ბავშვიც, რომელიც პოლიციის მიერ მოლოტოვის კოქტეილმა დააზიანა. კორუფციის აღმოფხვის, დასაქმების პრობლემის გადაჭრისა და სახელმწიფო ორგანოების გაძლიერების მოთხოვნით დაწყებული პროტესტი რეჟიმის დაამხობის მოწოდებებმა შეცვალა. აღმოსავლეთ ერაყის ტერიტორიაზე ვითარება ამ დრომდე განსაკუთრებულად მძიმე რჩება. სახალხო გმირისა და ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის მაჰათმა განდის ფერფლი მისი მემორიალიდან მოიბარეს. პოლიციის ცნობით შემთხვევა განდის 150 წლის საიუბილეო ღონისძიების დროს მოხდა. მაჰათმა განდი 1958 წელს ტერორისტული თავდასხმის შედეგად მოკლეს.
არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის ფონდ ღია საზოგადოების დაფინანსებით სკოლებში პერსონალური მონაცემების დაცვისა და მართვის საკითხებს შეისწავლის. 10 თვიანი პროექტის ფარგლებში დაგეგმილია პერსონალური მონაცემების დაცვის რეგულაციური გარემოს შესწავლა, სკოლის თანამშრომლების მოსწავლეებისა და მშობლების გადამზადება და სკოლებში პერსონალური მონაცემების დაცვის სისტემური მოდელის მომზადება. სახელმძღვანელო დოკუმენტი განათლების სამინისტროს გადაეცემა და მისი დანერგვა ნებისმიერ საჯარო სკოლაში იქნება შესაძლებელი. ღია საზოგადოების ფონდის მხარდაჭერით ორგანიზაციამ მშობლები განათლებისთვის დაიწყო საკმაოდ მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას უპრეცედენტო პროექტი, რომლის მიზანი გახლავთ საჯარო სკოლებში პერსონალურ მონაცემთა მართვის სისტემის კვლევა და პილოტირება. ჩვენ ავიღეთ სამიზნე სკოლები, მადლობა მათ, მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას და იქ არსებული პრობლემების კვალობაზე 10 თვის თავზე ჩვენ საზოგადოებას წარუდგენთ იმ მდგომარეობას, რაც არის ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებებში და ამავე დროს იმ სამი სკოლის პერსონალს, მშობლებს და მოსწავლეებს გადავცემთ საჭირო უნარებს ტრენინგების ასე ვთქვათ გზით და სახელმძღვანელოებს, რომელთაც შეეძლებათ იმ მიკროგარემოში პერსონალური მონაცემების ჯეროვანი ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დროებით.